ლეილა კაკულიას საზოგადოების წარმომადგენლები უკანასკნელად გამოიმშვიდობდნენ. მისი აქტიური მოქალაქეობრივი პოზიციიდან გამომდინარე, მას მთელ საქართველოში იცნობდნენ. ლეილა კაკულია რამდენიმე ათეული წლების მანძილზე ქალაქის ხელმძღვანელ თანამდებობებზე მუშაობდა. ის კომპარტიის მეორე მდივანი იყო. 1993 წლიდან 2004 წლამდე მუნიციპალურ ტელეკომპანია ფაზის ხელმძღვანელობდა. ის ღირსების ორდენის კავალერი და ფოთის საპატიო მოქალაქე გახლდათ. დღეს ჩვენი ქალაქი ემშვიდობება ქალბატონ ლეილა კაკულიას, ფოთის საპატიო მოქალაქეს, ადამიანს, ვისაც უდიდესი ღვაწლი და ამაგი აქვს ჩვენი ქალაქის საზოგადოებრივ ცხოვრებაში. ქალბატონი ლეილა კაკულიასთვის ფოთი და ფოთელობა გახლდათ ყველაზე დიდი და ყველაზე ძვირფასი ღირებულება. დღეს ჩვენი ქალაქის საზოგადოებას ერთი გულის ტკივილი აერთიანებს. იგი ეთხოვება გამორჩეული ინტელექტის ქალბატონს, სერსანიშნავი ოჯახის დიასახლის ქალბატონ ლეილა კაკულიას. ყველას გული დასყიდა მისმა გარდაცვალებამ. მე მქონდა ქალბატონ ლეილასთან ურთიერთობა, როდესაც ჩამოვედი ქალაქში და დავიწყე პედაგოგიური მოღვაწეობა. ყოველთვის გრძნობდი მისგან მხარდაჭერას, მას საოცრად უყვარდა ახალგაზრდები, იყო მათი გზის გამკვალავი, ერთგული მრჩეველი, გეზის მიმცემი. განუზომელი დანაკლისი განიცადა დღეს ჩვენმა ქალაქმა. ვემშვიდობებით ქალბატონს, უძირფასეს ადამიანს, ამაგდარ ადამიანს, ქალაქის საპატიო მოქალაქეს, ქალბატონ ლეილა კაკულიას. განუზომელია მისი ღვაწლი ქალაქის წინაშე, ქალაქის საზოგადოების წინაშე. მე ცალკე მინდა 2-3 წუთით აღნიშნო მისი განსაკუთრებული დამსახურება საქალაქო ტელევიზიის შექმნისა და მისი ფუნქციონირების საქმეში. ეს იყო მართლაც აი უაღრესად ტიტანური ენერგიის მქონე ადამიანი, რომელსაც შეეძლო ცარიელი ფურცლიდან აეწყო და დაეგვირგვინებინა დიდი საქმე, რასაც ქვია ადგილობრივი ტელემედიის შექმნა და ჩამოყალიბება. ძალიან სამწუხაროა, რომ ქალბატონ ლეილას ისეთ პერიოდში მოუწია აი ამ საქმიანობის შეწყვეტა, რომ ესე გაურკვეველი სიტუაციები იყო და გარკვეულწილად გულდაწყვეტილი წავიდა ამ ქვეყნიდან აი ამ საკითხთან დაკავშირებით. მაგრამ მისი დიდი ღვაწლი, მისი სახელი, მისი ამაგი, ეს არის აი ძალიან ვერ გაფერკვთარდება აი ეს ყველაფერი. ამით და ჩვენ გვინდა რომ აი დიდი სიყვარული გამოხატოთ და დაუვიწყარი იყოს თითოეული ჩვენთაგანის, თითოეული ჩვენთაგანის გულში, ნათელში ამყოფოს მისი სული უფალმა. საოცრად სევდიანი და ტკივილიანი დღეა დღეს ჩვენს ქალაქში. ტკივილი, რომელიც ძალიან დიდი ქალბატონის, ქალბატონ ლეილას გარდაცვალებამ გამოიწვია. ძალიან ბევრი შემიძლია ვისაუბრო, ვილაპარაკო ამ ადამიანზე, რადგანაც მე იმთავობის წარმომადგენელი ვარ, ვისაც ახსოვს აქტიური საზოგადოებრივი პოლიტიკური ცხოვრებით ძალიან დიდ სახელმწიფოებრივ თანამდებობებზე ნამყოფი ქალბატონი ლეილა, განსაკუთრებული ნიჭიერებით, მწიგნობრობით და ქვეყნისადმი, ქალაქისადმი ერთგულებით გამორჩეული ადამიანი. მან საოცარი კვალი დატოვა არამარტო ჩვენი ქალაქის საზოგადოებრივ პოლიტიკურ ცხოვრებაში, არამედ ჩვენი ქვეყნის ცხოვრებაში. და ღმადავა დარწმუნებული, რომ მისი ღვაწლი, მისი ამაგი თაობიდან თაობას გადაეცემა და დღეიდან მისი სული უკვდავებაში გადავა. გრძნობა მაქვს ასეთი საოცარი, თითქოს და ქალბატონ ლეილას ფიზიკური წასვლით ამ ქვეყნიდან ერთი დიდი თაობა, ფოთელ ქალთა დიდი თაობა წავიდა საზოგადოებრივი არენიდან. მე მინდა გზადაულოცო, როგორც იტყვიან ეკლესიურად, იმ მარადიულ გზაზე უფალთან მიახლოება რომ ქვია. ღმერთმა ნათელში ამყოფოს ლეილა კაკულიას სული. ლეილა კაკულია 78 წლის ასაკში გარდაიცვალა.